Da, dris, schwantauari temebi, dava cuernis usaptoibis, ertetum nișnalovan documente, naționalului mozrova, bizina Ivanișului, cuernis agare, ucursi, șesul și adana șaulips. Vanumirea bișului zganț, hadebit, heli suprema musaptoibis, concepția parulă cețuală. Opoziția izbral de beps, taudatui, ministrii pasuhopsi, regleala sa neambosrom, saubaria, taudatui, strategii, mimohiuiz documente, romlis, suile, bișe, saheb, ușișoibis, sapcio, da, președinte, informire bulieho. Rasambuben experte, bidea, roguria, politicose, bișe, pasebe, bitaia, maharașului, reportaj. Სახელმწიფო საფრთხეებში რუსეთის ფაქტორი შესუსტებულია. Ამის შესახებ ბიძინა ივანიშვილმა გადაცემა პოზიციაში ისაუბრა. პრემიერმა განაცხადა, რომ ახალ დოკუმენტზე მუშაობისას საკითხი გადაიხედა, თუმცა რომელი დოკუმენტია ეს, პრემიერს არ დაუკონკრეტებია. Თვითონ ჩვენი საგარეო კომიტეტის პარლამენტში გაკეთებული და დამტკიცებული ჩვენი საგარეო პოლიტიკასთან განცხადება იქაც ტონალობა არის ნორმალური. Პრემიერის ინტერვიუს რეზონანსი მოხვა ნაციონალურ მოძრაობაში. ოპოზიციამ ბიძინა ივანიშვილი ქვეყნის უსაფრთხოების შესუსტებასა და საგარეო კურსის ცვლილებაში დაადანაშაულა. ივანიშვილმა პირველად თავის გამოსვლებში აღიარა, რომ მან შეცვალა საქართველოს უსაფრთხოების დოქტრინა. Ვაპირებთ ამ დღეებში ჩვენი ფრაქცია სერიოზულად ამ საკითხის განხილვას და შესაბამისად პასუხის მოთხოვნას ხელისუფლებისაგან, თუ რას გულისხმობდა ბატონიზოში კონკრეტულად, რომ მან შეცვალა და რუსეთი ამოიღო ჩვენი თავდაცვის კონცეფციიდან და როგორც საფრთხე და ასეთი რამის გაკეთება თუ ეს გადაწყვიტა ხელისუფლება არ შეიძლება საჯარო განხილვის გარეშე. Თანაგუნდელის აზრს უშიშროების საბჭოს მდივანიც იზიარებს. გიგა ბოკერია განმარტავს, რომ თავდაცვისა და უსაფრთხოების საკითხში რამდენიმე სახელმწიფო დოკუმენტი არსებობს, თუმცა ცვლილება არც ერთ მათგანს არ განუცდია. Ბატონმა პრემიერმა ისაუბრა რაღაც ცვლილებაზე ჩვენ სტრატეგიულ დოკუმენტებში რუსულ საფრთხესთან დაკავშირებით. Ჯერ მინდა უთხრა, რომ ბატონ პრემიერს არაზუსტი ინფორმაცია აქვს, არც ერთ სტრატეგიულ დოკუმენტში ასეთ ცვლილება არ მომხდარა ჯერჯერობით. Ესეთ დოკუმენტები არ იქმნება ერთი უწყების მიერ. Ესეთ დოკუმენტები არის შექმნილი უწყებებს შორის კოორდინაციის შედეგად და ჯერჯერობით ახალი მთავრობის პირობებშიც ამ თვალსაზრისით ცვლილების შესახებ არაფერი ჩვენთვის ცნობილი არ არის. ჩვენ გვაქვს რამოდენიმე დოკუმენტი, არის ეროვნული უსაფრთხოების კონცეფცია, არის ეგრეთ წოდებული სტრატეგიული მიმოხილვა, SDR-საც ეძახიან, არსად ცვლილება არ მომხდარა. Მოგვიანებით, როგორც თავდაცვის მინისტრმა განმარტა, საუბარია თავდაცვის სტრატეგიის მიმოხილვის დოკუმენტზე, რომელიც წინა ხელისუფლების პირობებში შეიქმნა და მოგვიანებით უმნიშვნელო ცვლილება განიცადა. ამ ცვლილების შესახებ უშიშროების საბჭო უკვე სამი კვირა ინფორმირებულია და დოკუმენტი პრეზიდენტის ხელმოწერის მოლოდინშია. Ჩვენ მცირე ადაპტაცია გავაკეთეთ, რომელიც გავაცანით ყველა დაინტერესებულ უწყებას, მათ შორის ეროვნული უშრების საბჭოს აპარატს. Საბოლოო დასრულებული ვარიანტი დოკუმენტის ჩვენ უკვე მესამე კვირაა გადაუგზავნეთ უშრების საბჭოს და ველოდებით, როდის მოაწერს პრეზიდენტი ხელს. Მე რამდენადაც ვიცი, უშრების საბჭოდან არანაირი პრობლემა არ არსებობს დოკუმენტთან დაკავშირებით. Ის კიდევ ერთხელ გაევლის გარკვეულ უწყებათ შორის შეფასებებს და დოკუმენტი ხელმოწერილი იქნება. Ოკუპაციის პრობლემის გადასაჭრელად სტრატეგიის და არა დოკუმენტის ცვლილებაზე საუბრობს უშიშროებისა და თავდაცვის კომიტეტის თავმჯდომარეც. Ცვლით სტრატეგიას, ამ სტრატეგიაში ტაქტიკურ დონეზე უარს ვაცხადებთ ისეთი რიტორიკისგან, რომელსაც საქმისთვის არაფერი არ მოაქვს გარდა იმისა, რომ ჩრდილოეთ მეზობელს ჩვენ ვაღიზიანებთ და ხელს ვუშლით ჩვენ შორის არსებულ დიალოგში მოუძებნოთ საერთო ენა, რომ ისევ და ისევ ჩვენი პრობლემები მოგვარდეს და ჩვენი ქვეყნის ინტერესები იქნას უზრუნველყოფილი. Ირკვევა, რომ დოკუმენტზე მუშაობისას თავდაცვის სამინისტრომ ტონის შერბილებასთან დაკავშირებით ექსპერტების აზრი გაითვალისწინა. Ამ დოკუმენტის განხილვაში ვიყავით ჩვენც არასამთავრობო ორგანიზაციებიც ჩართული, მათ შორის პოლიტიკური პარტიები. როდესაც საუბარი არის იქ რიტორიკის, აგრესიული რიტორიკის შეცვლაზე პრემიერის მხრიდან, ჩვენ გვქონდა რეკომენდაცია არასამთავრობოებს, ასევე თავდაცვის სამინისტროსთვის, რომ ტონის შერბილება მომხდარიყო. ისაუბრებს სწორედ ტონის შერბილებაზე და არა იმაზე, რომ რაიმე განსაკუთრებულად შეიცვალა ამ ოკუპირებულ რეგიონებთან დაკავშირებით საქართველოს მიდგომების. Როგორც ექსპერტი განმარტავს, თავდაცვის სტრატეგიის მიმოხილვა 2013-2017 წლების პერიოდისთვის შემუშავდა. სტრატეგიის მიმოხილვის ერთ-ერთი შემადგენელი ნაწილის გადახედვა, რომელიც სახელმწიფო საფრთხეებს ეხება, ყოველწლიურადაა შესაძლებელი.